მოსახლეობის გამოკითხვა ცაგერში, კითხვარში, რომელიც სოციოლოგიური გამოკითხვის მიერ ტარდება, რამდენიმე შეკითხვა არის დასმული. ადგილობრივ მოსახლეობას ეკითხებიან, როგორც გაზიან სასმელებზე, აგრეთვე კონკრეტული ოჯახის შემოსავალზე, ასევე პოლიტიკურ პარტიებსაც. უფრო კერძოდ, რომელ პოლიტიკურ პარტიასა და მაჟორიტარობის კანდიდატს მისცემდნენ ხმას, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატ სერგო ხაბულიანს თუ ქართული ოცნების წარმომადგენელ მამუკა ჩაჩხიანს. კითხვარში ასევე შესულია შემდეგი შინაარსის კითხვა: რომ არ ყოფილიყო ქართული ოცნება, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჯერდით მხარს? მოსახლეობის ინფორმაციით გამოკითხვას ერთი ქალი ატარებს, რომელიც ამბობს, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტის დაკვეთას ასრულებს. მარკეტინგული მონაცემების აღების აღგამომდინარე. ხო და ხარ საერთოდ შეკითხობს, როგორც მე ვიცი და რომ ვისაძლევთ ხმას. რა შედის მარკეტინგი? არის ასეთი, მაგრამ ხა პასუხებს როგორც გვაძლევენ იმის მიხედვით. რომელი ორგანიზაცია ეს, ქართული თუ უცხოური და როგორია ზუსტი დასახელება? არის სამთავრობო ორგანიზაცია, არის და ზუსტი დასახელება საზოგადოებრივი აზრის კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტი. ძირითადად იყო შეკითხება, დავუშვათ, რომელ პარტიას აძლევს ხმას დეპუტატი, მკითხა რომელ დეპუტატს აძლევს ხმას, დასაქმებული თუ ხართ, შემოსავალი რამდენია და ასე რაღაცა.